შეგიძლია ორი აკორდი ასწავლო. რომ რაღაც ჰარმონია მაინც მიიყვანო. ასწავლე ორი აკორდი, რომ ჰარმონია. აი მოდი ესე გავაკეთოთ ჯერ. აი ეს უნდა დავკეტოთ პირველი. ნუ ყველაზე მარტივი აკორდი რაც არის, უნდა დავკეტოთ ეს და უნდა დავკეტოთ აი ეს ლადი. გამონახე. აი 1 2 3 4. ანუ აი აქ და აი აქ. ხო, რაღაცა ეგ მეგრული სიმღერის დასაწყისია. აშოჩელა. ესე ხო? ხო. ეხლა მთავარია სიმები არ გაწყვეტო. აუ. ფჩხირი არ გინდა ის? ბალიშით ჩამობარე. ბალიშით ჩამობარე. აი. ბალიშით შვება? ნუ 30%-ით გაიზარდა უკვე. კი, ოღონდ ჩამობარე. და მეორე? მეორე შენ თვითონ გადაადგილე თითები. მეორე ეს ერთი მეყოფა. ეს ერთი მეყოფა. ეს როგორ არის, იცი ეხლა სიუში ჩაწერს, რომ პანდურზე დაკვრა თავისუფლად. არა. მეორე, მეორე. თავისუფლად. მუსიკალური განათლება. კი, ინგლისურად fluently, კი. უკრავ შეუფერხებლად. უკრავ ცაცია პანდურს. რაღაცა ძალიან ძალიან ვიწროს. ნებისმიერ დროს დაიწუნებ, ცაცია არ არის, არა, არა. ცაცია პანდური, უკრავ ცაცია. ხო, რას უფერს და უნდა მოგაწვდო და არა, ცაცია თუ არ არის. აა გამოსწავლა. დირიჟორობაც ვიცი. კი, ლაპარაკ. დათო შევწუხდით. უკვე რაში გადაიტანე? მეზობელს რო ბარ გავტან. ხელოვნებას რო ვერ იტანს რა. მეხვეწები მეორეც ასწავლე, რომ წვალოს. რა, ისა მე დაუკრავ და შენ იმღერ. ωσε ჩონგური გალგუადონა. ვა! ერთი აკორდით რა შეიძლება? გააკეთა ბიჭო. ხო ამბობდი ცალკე ჩამისე, ამან 1 მილიონი მაინც რო არ უნამუსობა იქნება. ჩვენი კოლაბორაცია. ერთი სურათი გადაგვიღე იმისთვის. ყადისთვის. მილიონი თუ არ მეცი. კი, ოქროს დისკს რო გააკეთებენ, რომ ხტაზე იყვნენ. სად და სად იყო? აა!